პეკინზე ტელეფონზე საუბრობდი თავი. პეკინზე ის ერთი ხელი რო იმან გადის და სამწუხაროდ რა უნდა გავაკეთო. ხო, რატო უძელობს კალბატონო? აი გადაიწევ შენ დედა შევეცი და ეკაცხა, ხო, ეკაცხა. იცნობ? ვიცნობ. კი. ანუ პრობლემა არ აქვს, ხო რომ გამოვწეროთ შესაბამის საჯარიმო. პეკინზე. დიახ, პეკინზე საუბრობდით. დიახ. გადმოგცეს და გაგაჩერეთ შესაბამისად. აი გენაცვალე ერთი კითხვა. 10 ლარის დედა შევედი, იმდენი 10 ლარი მაქვს ნახავ საქართველოს. არა, მაგ არაფერ შუაში არ არ დაგაწერინა რა. რატო არ საუბრობთ ქალბატონო ეგა? აია, გოგა. რა შვები? ბაჟაძე ვარ, გაჩერებული ტელეფონზე ლაპარაკის გამო, იცი რის გამო? პეკინზე ვლაპარაკობდი ტელეფონზე, აი ყლე რო გითხარი, გახსოვს ტელეფონის ნომერს რომ მართვდა და რომ მირეკავდა და მაჭუხებდა. იმ ტიპმა გადმოსცა ვიღაც სხვა მორიგებს, რომ თურმე ეკა ტელეფონზე ლაპარაკობდა და სად ერეკლე, სად შემიყლეო, მაგის დედა შევეცი. სანამ არ დავურეკავ ვიღაცა და დედას არ მოვუტყავ, არ დაიჯერებ. გადმორეკე და არ დააწერე დედა. რა ნომერი, ქორწის ნომერი მითხარი? ჩემი? ჩემი არის საძახის 308. 308. არ გითიშა. ალო. კარგა, ჩემო. რა უნდა ამ პატრულებს, კაცო, ნერვებს მიშლენ, აღარ შემიძლია რა. ისა, გათო, ნელა დავჯვარ, მაგრამ ტელეფონზე ვლაპარაკობდი. გათო, შენ თავსითა ვარ, ტელეფონზე ვლაპარაკობდი პეკინზე და ესენი გამომეკიდნენ ვაჟაზე. რა თქვია შხარა და ჩხარა არ დავჯვარ, ნელა დავჯვარ. ხო, მაგრამ სად ერეკლე, სად ისაო? პეკინზე ვლაპარაკობ და ვაჟაზე მაჩერებენ და ვიღაც ტიპი მყავს აუ გათო, ვნახე რა. ტელეფონზე ვლაპარაკობდი პეკინზე, გადმოგცეს და აქ მაჩერებენ ვაჟას და ეს ტიპი გადაკიდებული მყავს, გახსოვს შენი ტელეფონის ნომერი რო ჩავაწერინე. მე ცინარიძესთან დარეკე მეთქი ეხლა თუ როგორ უნდა ჩემი დაკერო განახეთ ხო. გახსოვს ეგ ტიპია, შემაწუხა იმენა. არ ვიცი მაგის ბორტი და მაგის დედაც მოუთხან უკვე აღარ შემიძლია გათო რა. ხო, ეხლა იმან გადმოსცა ვიღაცას და გამაჩერეს. ამათმა გამაჩერეს და მაგის ბორტის ნომერსაც ვიკითხავ ეხლა. დაჟე მე ჯანყარაშვილსაც ვუთხარი და მითხრა რომ მაგა დედას უპირებო პროსტა თუ კიდე რამე გაგვიძეს ვუთხარიო. 1-2 კვირის წინ იყო ეგ ამბავი. უფრო ადრე დაჟე. თქვენ ნომერი შემახსენე? ბორტის 308. 308 არის ეს მე ვინც გამაჩერა. ვინც გადმოგცა იმან ის რომელია? ის არის 305. 305-ია ის ვინც გადმოგცა. გადაკიდებული რომ ყავს და ნელა დავდივარ და შენ თავს ხდება ყველაფერს ნელა დავდივარ. კარგი, კი ბატონო, მოდი მე მანამდე გადაგამოწმებ თუ რამე პრობლემა არ არის და თუ დარეკეს მანამდეც. კი ბატონო, პრობლემა ხო არ არის? ხუთიანს უთხარი რომ დედა გაგმოწმული ხო? კარგი, მაგრამ არ გინდა ეს უძველობა და ის რა შე. ხო რა, ეკას მოგონილია ეგ თემა ხო. აი. ესე დედას სამსახურიდან გავაგდებ. არა, მომისმინე. აი, გადაიცი რომ ტრაკი დააყენე თორე შენც მოისმინე ხა ვის ვლაპარაკებოდი. ხო, არა, ეგ პრობლემა არ არის. ჩემი ოჯახის წევრები არიან ეგენი. მაგ და ესეთ გაბლატავებული გაიგე და არაფერ შუაში არ არის ჩემო კარგო. გაბლატავ უბრალოდ აქ ელემენტარული რაღაცაა. ჯარიმებს მიწერენ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, კი ბატონო, ჯერა ქალბატონო. ეგ თემა არ მაქვს. ჯერა, მაგის გამო არც გამიჩერები ხარ. უპრაობაზე ვარ დაჯარიმებული, მაგრამ ცინარიძეს არ გამერკე, ამიტომ რატო იცი რა მე უპრაობაზე ვარ დაბაწერნე და თვითონ კი ბატონო, არა მესმის, კი ბატონო. გეხვეწები რომ ვიღაცამ გადმოგცა, ვიღაცა არ ვარ რა, ჩვენში არ. მესმის, ხო არაფერს არ გეუნები ბეკა. აი გადაამოშენა. კი ბატონო, დამელოდეთ, აი. ისა რა ქვია, ეს 7-7 რო გადმომცა 305-მა. ეგ გავაჩერე მოკლედ რა, ყურში ტაშვილი ეკა არის. ვერცხლისფერი X5-ია მოკლედ. ტელეფონზე ვსაუბრობდიო, კი ბატონო, მაგრამ იმას დაურეკა, არ ვიცი რა ესო ისე ცინარიძეს ველაპარაკები ეხაო და ვიღაცას კიდევ მოკლედ და არ დაგაწერნეთ მაგ. აგე ხო, შეიძლება მაგაზე გეძახის ეხა. გისმენთ? დამიკავშირდეთ.